და რა თქმა უნდა, მეორე სეზონის პირველი გადაცემა ეთერშია. დიდი მადლობა ჩვენს არაჩვეულებრივ ბენდს Showtimes. როგორც ყოველთვის, დღესაც არაჩვეულებრივი სტუმრები მოვიდნენ ჩვენთან და ერთი სული მაქვს, ოდის წარგიდგენთ მათ. ჩვენი პირველი წყვილი, ორი ახალგაზრდა, ძალიან ნიჭიერი, მომღერალი და მუსიკოსი. Sopo Khalvashi da Rati Durglishvili. Მოგესალმებით, მეგობრებო. მოგესალმებით. დაკვირვებული არაჩვეულებრივად გაატარეთ ახალი წლის დღესასწაული და არა მარტო ახალი წლის, შობა ახალი წლის დღესასწაულები და მე ვეცდებ რომ გაგიგრძელოთ ეს განწყობა და ჩვენ ერთად გავუგრძელოთ ჩვენს მაყურებლებს, რაც შეიძლება ხანგრძლივად საახალწლო განწყობა და ხალისი. და ჩვენი მეორე წყვილი ორი სრულიად შესანიშნავი ქალბატონი, უნიჭიერესი ქალბატონი, რაც თავარია, ორი დივა რუსა მორჩილაძე და ლელა ცუნია. მოგესალმებით, მოგესალმებით. ლამაზები ხართ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და მესამე წყვილი უნდა წარგიდგინოთ, ვინც ეცდება რომ მოგიგოთ დღევანდელ მელომანში. და ჩვენი მესამე წყვილი ულამაზესი ბჭყვიალა ქალბატონი, ახალგაზრდა მუსიკოსი, მომღერალი, რა თქმა უნდა, უნიჭიერესი მაკა ზამბახიძე და პროდიუსერთა შორის პროდიუსერი ახი მამულაშვილი. იგივე მამულიჩა. გამარჯობა. დედა. დამიძახა მე. ისტინქტურად რატისტა მიდიოდი. მე რაღაც მიხვდი, ხო, ისტინქტურად რატისტან. შენი დაშლა აკლდა ამანთან. მოკლედ აი ასეთი ფანტასტიკური ექვსეული ყავს დღეს და ერთი სული მაქვს, ოდის დავიწყებ თამაშს, თუმცა თამაშის დაწყებაში დამეხმარება ანიჩხეიძე, რომელიც ჩამოგგანდება ჩვენთან ამ ფეხის პიანინოზე დაუკრავს ოდის მელოდიას და ვინც პირველი გამოიცნობთ რას უკრავს ანი, აი ეს სული დაიწყებს თამაშს. ანუ ეს მისცა. ხო, შეხარ. ხო. ერთიანი. მელა ამათ უნდა მოუგოზიცოდე. აბა მე მოგონა იგინებოდი. მაკა, შეიძლება საყვარლის. არა. ვინ იყო პირველი? მაკა, მაკა და ერთი წავდი, მაგრამ პირველი ჩვენ დავარდი. მე რა თქვი რო და აბაზე? გვაქნები მე რა მე? საყვარლის საფლა. ეს ღია. სული რა ფალავანი მოიყვანე. მაკა და მამული შეიძლებაენ თამაშს აი ამ არჩეულებრივ ეკრანზე გამოჩნდება. 1 2 3 4 5 მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4 ბუშტისგან. თითო ბუშტი, რა თქმა უნდა, იმალება მელოდია. ერთი განსხვავებული კატეგორია ბახვა, სადაც იმალება შედარებით რთული მელოდიები და აქვს შედარებით მეტი ქულები ვიდრე სხვებს. და ვიწყებთ. გისმენთ? ხება პროდიუსერმა მოდი ქართული ჰიტებით დავიწყოთ. ქართული ჰიტებით დავიწყოთ. ბუშტი პირველი. ბუშტი ნომერი 1. აქ იყო სახელი. დაჭირო რუსა რუსა და ლელა ბახვა მითხარი ჩემი სიმღერა მითხარი მუსიკის ავტორი რუსა მორჩილაძე დაგესწრა მე შემიყვარხა სამოდი ჩემთან სამოდი ყოველთვის ამ სიტყვებს ვამბობდი და ახლა შევამ
თქვენ ირჩევთ კატეგორიას. მოდი, საბავშვო სიმღერები ავირჩიოთ. საბავშვო სიმღერა. საბავშვო სიმღერები. მოდი, მეორე ბუშტი. ბუშტი ნომერი 2. საგინდოთ, ა? მოიცა. I'm not going to be able to do it. მამულიჩა და მაკა ირჩევენ შემდეგ კატეგორიას. ქართული ჰიტი გავაგზელოთ მეორე. ქართული ჰიტები ბუშტი ნომერი 2. ლაიო. ერთი წამით ყველა გაჭირდა. ერთი წამით. გისმენთ. გისმენთ ქალბატონო ლეილა ამაგთან. გისმენთ, თქვენ ირჩევთ კატეგორიას? ამოვწუროთ ქართული ჰიტები და დაისვენებთ. ქართული ჰიტები ამოვწუროთ და ნუ მეოთხე ბუშტი. ამოვწუროთ ქართული ჰიტებიო. აბა, ოპა, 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 ოპა. რა ოპა, ბიჭო? მე მოგასწარი. დაასრო, დაასრო, რადგან დაჭია. ისა თბილისო, მაია კაჭკაჭიშვილი და ძვალი. დიახ.
A capella. A capella. Shengim gherit shemot filis kalako Sakartvelos ulicha Sikhwar uzero gogela parako Tito sikhwar ulicha Namvili sikhwar ulicha Tata Sarevino სოფოდა რა ტირჩევენ შემდეგ კატეგორიას? ზეთათა. აბათ ყველაზე სასურველი არის. უცხოური ჰიტები. უცხოური ჰიტები. ბუშტი. ბუშტი ნომერი 3. მე 3. ბუშტი ნომერი 3. აბა. Yes. სიმღერა. სიმღერა. Na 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 na. რაო? Egaris, Dancing Queen! You are the Dancing Queen! You're the sweet! Amaro, hijo, me eche mi ujube, ¿vale? ¿Cómo? ¡Wow! ¡Vaca, ore, de ar! Egaris, capi, varo, esta o, esta o. Feel the beat from the tambourine, oh yeah! You can dance, you can dance, oh, having the time. Bravo! Isem sapoda rat ircheven kategoriaze gis isem utsho ritmi. Gaiges rom rusas aroto da utsho ritmi. Bushti nomeri da ukzinit. Bushti nomeri, modi pirveli. Bushti nomeri 1. Bravo! Utsho ritmi bushti nomeri 1. Gai. Over and over, Argi, I'm a Mamu, you said a Maka, you children, same day category. Busty, Busty, I'm a hot him. Bushti numeri 4 უცხოური ჰიტები. აბა სუ. ესეც სიმღერა მქონე. რა, რა? ჩვენ ვიყავით, ჩვენ ვიყავით. აი, რა ყოფა რა. მოძანდი ამიტომ. აი, რა როსი. სოფო ხალვაში. ესე გამომა. მოდი, რა. You made me love it all, feeling no fear. Something about you, and I'm staring up, dancing with anyone. It took a little while to be your way. We said you might have seen my heart. I tried everything for you. I'm on the middle of the period. Bundy, back out. Bravo! Damsakhurebulat Radi da Sofo ircheven
კატეგორიას გისმენთ? ბოლომდე ამოვწურო. კი, ამოვწუროთ. ნე. უცხაური ჰიტები გუშტი ნომერი 2. ეს მასპინა. აა, ვიცი რაც თქვა. ერთი წავი გუჩქარ უფრო. არა. უკვე და არ არის. ერთი წავა გუჩქარ. ამდროს რა ხდება? და სწორი მელოდია. ვარი ვაიტი. Why do you think it's wrong? Oh, no! ბახვა ბუშტი 2 2 აი მე აი მე აი მე აი პროსტა ეხა წილა დააჭირე წილა დააჭირე ეხა თუ გამოიწვა დაწრებაზე იყო და მე არ არა ეხა მე მგონი ეხა გაჩერდი ფიქრობს ერთი წამი ეს რა მოძრაობა იყო? ლელა, რა მოძრაობა? ეგ მოძრაობა როგორ არის? როგორ არის? აი რა, მუსიკა ჩართე და იმაზე გააკეთებს რა. აუ, კარგი, არ არის სწორი პასუხი ჩართეთ მუსიკა, მაგრამ იმაზე როგორ გავაკეთებთ? სვლა გადადის სოფოსთან და რატისთან და გირჩევთ. გისმენთ თქვენ ირჩევთ კატეგორიას. ცადოთ რეტრო. კაი, ცდით რეტროს. რეტრო, ისიც რა კარგი სიმღერები აქამდე რატო? რეტრო. რეტრო, ბუშტი ნომერი 2. 2. გამოდი, ეგ არ არის? გამოდი. გამოდი. გამოსვლა ვიცი. ხარია შვიდობა გქონდეს, შვიდობა. აი მე კიდე ავირჩევთ რეტროს, არა? რეტრო. ჰე, ესენი არის. აა, უი, ბოდი. რეტრო გავაგზელოთ რა. აა. ბუშტი. აი მე. მესამე. ისმე. ლელა დარუსი. ჩემი უსაპარმესი იმო. არა და ამ ჯგუფის დროის სიმღერებია რა. აბა დავია. სვლა? მამულიჩი. გადავიდა.
სოფოს სანდრატის ერთი წელი დარა ჩვენს უმცროსი. კაფეტი ჭამა მაგა. რეტრო. რეტრო მე-4 იყოს. ხო. რეტრო ბუშტი ნომერი 4. დაბა. დაუსვიეთ ხარ არ დაგი. ჩენა ლარა დიზა კარაში. დია. ამოქოლი ეგა. გეგელია გამოდის გეგელია ფანტასტიკური ლილი გეგელია გამოდი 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 სულ რაღაც ორი ბუშტი დაგვჭა საბავშვო პირველი ბასტი ბუბუ აი კაცო აი კაცო გამეტე ბასტი ბუბუ ბრავო არა ბასტი ბუბუ აი ვაცალებ ხარ ციცი დათელა ბასტი ბუბუ სიმღერა ეგ სხვაგან არის ბასტი თუ ბუბუ აჩუ აჩუ ჩემო აი ერთი წამის რა აი თუნდა თქვენ ჩაგეძლებათ რა ლა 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 რა და და დიდი მადლობა ხარბი ხარ არის სიმღერა ეგ არის მაგას და კახას ჩაჯვათ ლევა თუ არ ნახავს თქვა ბასტი ჩვენ არ გვეკეთეთ აი დავიმატე იმათავს გაჭერილი გისმენთ მაკად რეტრო დავამთავროთ რეტრო ბუშტი ნომერი 1 Лева. Эгари. А эгария тексти, гацо. Эгари. Ахо. Сайди, сайди, сайди. ისე მიდიხარ. ხო, საერთოდ ისე მიდიხარ. კი ბატონო. რა კაცო ბამდათო? ისე მეშულება. შენი ექსი მღერა რა, მე დავდაცხე. ალბათონი მეია ძიმური. პირველი ეტაპი წარმატებით გაიარეთ და მე უნდა შევაჯამო შედეგები 420 ქულით ლიდერობენ რუსა და ლელა 310 ქულით მამულიჩა და მაკა აი და სოფო და რატი 280 ქულით ლიდერობენ არც ესეთი შედეგი აღარ არის 220 ქულით ლიდერობენ არის მიჩანჩალეთ და ჩემთვის ყველაზე საყვარელი ეტაპი დადგა ბავშვები მეზობელი ოთახიდან ასე ქვია ამ ეტაპს სადაც ფანტასტიკური ბავშვები წაიგიგნებენ თქვენთვის და თქვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა ამოიცნოთ მათი ნამდვილი